გამარჯობა. დიდი ხანი ვიდეოებს არ მიდია. რადგან გამომწერების გამო რო ცოტა მაგ არა, 25-ზე კი ავიდა, კარგია, მაგრამ ის რომ პლანშეტში ვიღებდი ვიდეოებს, მაგრამ გამიტყდა და აღარ აკეთებდა და ამის გამო ვევარდებდი, მაგრამ ტელეფონში ეხლა გადმოვიწერე ისა YouTube-ის გადასაღები მობიზონი და ეხლა დავჯოინდები ანდრიას და სერვერზე შევიდა ჩემი ძმა და ვითამაშებთ ერთი ერთზე კამათელს. არ არის კამათელი. სერვერზე შეხვედი? ე ანდრი? რა? არ შესულ ხარ? მაშინ ის უნდა ქნა. რა? თუ რა ხვალ ლივერქს რატომ იწერს? არ ვიცი რა ხო აბა. კარგად იცი რომ ლივერს გიწერს? კი. ვიდეოშიც კი ჩვენს რო ლივერქი დაწერა. ანდაც მე შევალ. მე რო მე გახსნილი მაქვს და შედი აბა. მე მაქვს გახსნილი, შენ კი არა. მეც მაქვს. უცხარი ვიდეოს ბოლოს ცოტა შეიძლება საშიში ვითამაშოთ, შეიძლება არა ანუ კი არა არა. აუ არ გვინდა ეგ საშიშები რა. მე როგორ აგერ ეს ჰაკები, რასაც ვიდეოში შევალ და ის იქნება სერვერი გახსნილი მაქვს, იცით? მედია ახლა მაინც არ დარჩა ლივერპულს. მედია მოგეწონებათ ეს ვიდეო და ავალთ. ერთი ერთზე ვიდეო იქ არ რა სწორ ან ქროსტუტი შენი. კამათელი არის? ე ლივერქი დაწერა ჩემთანაც. ბიჭო, მე შევედი და რატო დაწერა ლივერქი? What the fuck? აბა ისევე შევიდეთ, არ გვინდა ეს ისა. კაი. ანდრია, ამომიცვენა და შენ დაგიჯოინდი. აა ბიჭო, ეს ლივერქი რა. აბა იმა ჩვეულებრივზე შევალ აბა. და დაგიჯოინდები, იმედია მაგას მაინც იზავს. ავიდეთ მეგობრებო, 27 გამომწერ და ეს იქნება მაგარი ვიდეო. ახალი არხია. ახალი არა, იგივეა. არ აგრძელებს. მეგობრებო, თუ ვიქნებთ იგივე არხზე, მაგ არხზე გადავიღე, მაგ იგივე არხზე თუ ვიქნებით, ავიდეთ 27 გამომწერით და ახალ არხზე თუ შემექნება ახალ არხზე ვიქნებ, მაშინ ავიდეთ 5. მედია ახალი არ იქნება და ძველი არხია, რაც მქონდა ეგ იქნება. 25-ზე ვიყავი. ვერ გიჯოინდები. ლივერქს წერს. ბიჭო, ის მომხსენიე? კი, ბადი მოხსენი. აბა ნახე. მოხსენი, აბა მეგობრებს როგორ ყავხარ? მე ვიცი მე. ნახე, ვაფშე ის გაქვს, რა ქვია, ინტერნეტი ჩართული? თუ არა მაქვს, როგორ შევდივარ Roblox-ში საერთოდ მაგარი ხარ რა. ნახე. კი, ჩართულია. ხო და აბა ეხლა ცადი, არ არ აუ, არ დაგიჯოინდები რა, ისევ შევალ და. ისევ შედი. მეგობრებო, იმედია იქნება კამათელი, რათა სერვერებზე ადრე სულ იყო და ანდრიამ არ არის რო. რა ვიცი მე იმედი იქნება. კამათელი მაგარია. რა თქვი? ბიჭო! ეს რა არის რა? ლივერზე? ხო, რა სადაც. აბა არ ავშლი და მეგობრებო ხელახლა შევალ. რატო დავაპაუზო? აჰა, ეხლა ხან შევალ, გინდა რომ წავშალ ეს მაპს. შედის, შედის. მალე შევიდეს. აგე, მოვიდა. შევიდა? და ეხლა შევალ ისევ. იმედია ეხლა მაინც არ დაწერს. თორე, რა ვიცი, სხვა თამაშის თამაში მომიწევს. ნუ ეჭველი უნდა შევიდეს. აჰა, შედის ბიჭო. ჩვენთან არა ხარ. ბიჭო, კიდევ? მე ვერ კი. რის გამოც ეს რა იყო? ნოზნი, შენ დამადე? რა იყო რა? მეგობრებო რა არის, რატო დამადეს ბანი? ბანი დამადეს თუ რა, არ ხდება. ბანი არის ვეჭველი. ჩემთან შენ ფილმი მაქვს ჩართული. მეგობრებო, ვერ ჯოინდები და ვერც შევდივარ. ნეტა ბრატონ. ნეტა. სად? ანდრეას თუ დავჯოინდები ეგ ერთი. თუ არა და სხვა რამეს ვითამაშებთ. სხვა რამე. კაი მეგობრებო, შევდივართ სხვა რამეს, რომელ ჯერ უნდა გამოვიდეთ. ეს ღრუბელზე რო დავხტუნათ ეგა? აუ, რა თქმა ღრუბელზე თამაში არ მიყვარს. ეგ ბანძობაა. ბაბა რა ვქაბარ? მე ვიცი. რა? უანთაფი არ გვინდა. მეგობრებო, აქ ვთამაშობთ ბევრ თამაშს. Dead Rails, აი ეს Jump Mace-ებიც არის, Fake Brainrot-ი. Fake Brainrot-ი? ხო. მე დამჯოინდი. დამჯოინდი. 9 9 4 7 3 8 9 12. მეგობრებო, შევიდა 2 კვადრილიონი. ვახ! ეს გაყიდვა შეიძლება, მაგრამ ისევე მიდია, არ მჭირდება. ეხლა დაგათვალიერებენ ჩემ ბრეინროტებს. მეგობრებო, ეზო კულა დასპაუნდა, ვისაც გინდათ გაიღეთ. ეზო კი? ეზო კი დასპაუნდა, ავიღებ. ავიღებ მეგობრებო, თუ გინდათ. მომწერეთ კომენტარებში, რომ თუ გინდათ ჩემთან თამაში, დამიწერეთ, რომ სანდრო შენთან თამაში მინდა. შეხერები მყავს. ფული მაქვს 3 კვადრილიონი. შენ არა. შენ დამიჯოინდე რა ერთ მე 100 ვარ. ეს სკიბიდი ტოილეტი, რომელიც 34 დატოვა ტრილიონი. შენ მალე გამოდიხარ. მე არა ვეღარ შემოვდივარ რა. აქ არის fake brainrot-ები, ფული ღირს ეს brainrot-ები რო იყიდო. და აქ არის ზევიდან აი ესა. სადაც ისა ლაქის მუტაციონი ლაქი რო წერია. აქა ფული უნდა გადაიხადო და უფრო ეს ბევრი მოჯადოებით დასპაუნდება ეს ტიპი, ესე მგზავნოს. აჰა, ანდრია დამჯოინდა. კარგი, ეზო კი ჩემთან არაა. კარგი, ეხლა რა ვქნათ და ნახავ რა ბრეინროტებია, რებირთებიცაა და მჭირდება ჯირფ პაჩელისტენა. სად ეზოკი? მეგობრებო, ეზო კიდე სპაუნდა. იმედია ფეიქი არ არის და ნაღდია. იმედია ფეიქი არ იქნება და ნაღდი იქნება ჩვენი ეზოკი. არა, ანდრია ყოფილა. ეს სად წავიდა? დავარტყე. გადი. დავარტყე. გადი იქიდან. რა მომპარა, ეხლა დაუბანავ ანდრიას. მაშინ მომეცი რატომ მომპარე? მოვიტა დროზე. სანდრო, ის დასპაუნდა 24 ტრილიონიანი, რა ქვია იმას? აი მაინტერესებს რა დასპაუნდა. ეხლა ნახავ. რა დასპავნდა ფეხებზე მიდიერან. ხე მაინტერესებს ხაზი. აუ შენი ხელა. მე ვიღაცა ეს რა და იმიტომ? ვიღაცას სკიბიდი ტოილეტი ყავს. მეგობრებო. რა დრამა მივდივარ. ო ეს ანდრიაც რა. მეგობრებო, არავინ არ მიყიდა. და ტრილიონიანი დასპავნდა მაგარი ბევრი. ლეგენდარობაში ნახავ რამდენი ფოლიანია. ანდრიამ სწავლა გამომპარა. ამის გამო უნდა ძლივს ვიპოვე სწავლა გასწავლდა. თან რო ფეიქი არ იყო. კარგია რომ ფეიქი არ იყო, თორე მომპარავდა ერთმა ორი სამი დრაგონ კამერა მყავდა და ორი მომპარეს. ეგეც იმ ტიპის გამოა. One fake point. კიდევ სავა გადასპავნდა. ეს რა თქმა უნდა არ იქნება. სტრობერი ელეფანტიო. ნაღდია თუ ერთია? ამის აქცია რომ დავაკვირდეთ და ისევ ვნახოთ. ნაღდი არ თუ ფეიქია. მეგობრებო, მე ამის შემდეგ ვიდეოს დავდებ Minecraft-ზე და რაღაც მოდები მაქვს ჩაყრილი და მაგებს გასწავლით მოდების ჩაყრას და ბევრ რამეს. ეს რაღაცები მაქვს დაყენებული კიდე Minecraft-ში. ვებს ლაპარაკობს ეს ტიპი? What you what you are? აუ ეს ინდოელია. ინდოელი ხართ, ვინ ხარ რა? ისა Guardian Brainrots, Guardian Brainrots good. ნიანკეთი დასპავნდა. ეს ბოლო არის მეგობრებო, ეს რა არის? 540 ტრილიონი და 360 ბილიონს ტოვებს. ანდრია 540 ტრილიონია. ვიყიდა თუ არა? ვიყიდა. უი, მე ეს ვინ არის? ჯუფ პაჩელისტია თუ ზუბრა ზუბრაე? ტუ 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 ჟირაფია, ჟირაფ იმედია ეს მჭირდება და არა ჯირაფ პაჩელისტი. ეს ჟირაფ სელესტიანია რა განსხვავდება ერთი რა. ნაღდი არის, კარგია. აბა, კი შემიძლია ორი კვადრილიონი დავკარგე, მაგრამ ეგ დავაგროვებ. მე 79 მილიონი დაბლებისკენ, აბა მე რას არ მოვარდი. ნახეთ გადახტი. აგერ ესე და მილიარდზე ავედი, ეხლა ტრილიონზეც ავალ. წავედი. წავედი და ბოლოს ჩვენი სკიბიდი ტოილეტი. 28 ტრილიონი მაქვს. ლავაკა და არა, და შენ მომპარე დამიბრუნე ეს სავაგა. მეგობრებო, მომცემ სავაგას და მივცემ რამეს. კარგია, სავაგასო და აგერ მაქვს და რა მივცე? მე მჭირდება ლავაკა რებირთისთვის და ექსპრესონა. ანდრიას მე მივცემ აი ამას. ჩიმა? მაგრამ ესენი რაღაცზე მიდგას, აი ამ ტიპი ბანჯობებია. რა ცოტებს ტოვებენ. მით უმეტეს ესა. ამას გადავაგდებ რა თქმა უნდა. აქაც მინდევს რაღაცეები, ზოგი მილიარდს ტოვებს, მილიონს ტოვებს, რა ვიცი მე. ნუბობებიც მყავს.. აი ეს ბომბარდინო გავყიდო თუ არა? სანდრო, მოდი ჩემთან. რა ღები? აი, ჩემი გვერდის, მოდი ეგ ვიღაცეები გავაკეთებ. მე ჩემთვის არავის არ დაურტყია. აი, იქ რატო? კარგი. მოიცა, შენ არ აი ეს უნდა რომელი? აი ეს ორი. წითელი და შავი რომ ეს მაჩ ეთერია? მე იქმინე არ ვიცი. სად წავიდა? ნახვამდის. ვალჰაკეთ რომ შემეძლოს. იქა, ამით ბეშის რომ მოუპარავდი ყველაფერს რა ებეწყავს. მოშორდი აქედან. აი ეს რა ბანძი ყოფილა ამის შეგეშინდა? ძმაო, არ მიიღო. რა ორ ექვს წერ. ერთი ვერ გაჩერდი. ანდრი გაჩერდი რას წერს ერთი? აი რეპორტ უნდა დამარეპორტო ბიჭო. დაუშვე ჩატი გადახსნილი? კი. დავწერე უთხარ it's me friend report. მენ ფან მენ. რა რომ აუ ერთს წერენ ერთს. დავადო ბანი. რატო უნდა დაადო ერთი ვერ აიმატებს. კაი დაადე რაც გინდა ეს გიქნია რა. აი ეს უნდა ავიღო რაში მინდა. შიო ტექნოლოგია დავა. ჩანთა შევინახა რატომ უნდა გავყიდო ვინმე რო დასჭირდეს მივცემ. ექს პერსონა სინორა მინდა და ლავაკა სატურნო. ექს პერსონა და ლავაკა დასპაუნდე. მარტო ფრენა არ შემიძლია. ბევრი რამ შემიძლია. აჰა, ეს გამოვთქვი მინდა. მეგობრო, 17 წუთია ვიღებ ვიდეოს. აი, ეგ ექს პერსონა დასპაუნდა. იმედი ადამიანი არ არის. ო, დაურბივარ, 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 დაურბივარ. აგერ ადამიანი არა, ექს პერსონა გვყავს. და ეხლა გვჭირდება ლავაკა, რომ რებირთი გავაკეთო. და ორი ბილიონი, მაგრამ ორ ბილიონზე მეტი მაქვს. ლავაკა სატურნო, სატურნო. შეიძლება გადა. მეგობრებო, თუ გინდათ ჩემთან თამაში, დამიწერეთ ჩატში სანდრო შენთან თამაში მინდა. თამაში და გითამაშებით. თუ გინდათ ამასაც მოგცემთ. სტილ ბრეინროტში ბევრ რებირთი ვარ. თუ გინდათ ერთ დღესაც სტილ ბრეინროტზე დავდებ ვიდეოს. ძალიან მაგარი ვიდეო იქნება. თუ გინდათ ჩატში დამიწერეთ რაზე გადავიღო ვიდეო. ყველაფერზე დავდებ. ეს გინდათ, მაგრამ ამის შემდეგ უერჭველი დავდებ მაინკრაფტზე. ეს ექვს წერს. მე ხვდი რომ ნაღდი არ იყავი ისეთაც იხარ. ესა დავდებ მაინკრაფტზე, მოდებს ჩაუყრი და რაღაც მოდზე ვითამაშებ. თან გასწავლით რეები მაქვს დაყენებული. მაგარი რამეებია. თუ გინდათ რომ ნახოთ მაინკრაფტში რა ვიც მიყათი. უი მე 6 7. რანაირად დადის? უერჭველი შესამჩნევია რომ ნაღდი არ არის და fake brainrot-ია. კაი, მოდი ჩვენც დავტროლეთ მეგობრებო ვინმე და გადავიქცეთ. ფული ღირს სამი ეპიზოდი გადაიქცე, მაგრამ მე ბოლომდე ჩავყიდე. კარგი, მოდი იყოს კიბიდე დაილადი. ტურუ ტუალეტში ჩავხტივარო, ტუალეტში ჩავხტივარო. სკიბი ტოილეტი ვარ და მინდა რომ ვინმე დავტროლო. ასე. აი არავინ არ დაიჯერს რომ მე ვარ. წავედი, წავედი, არ მინდა დატროლა. ანდრიას მივცემ რამეს მეგობრებო. ეს ბანძიკო, ეს რაც მინდა რა თუ რა. გრეიფრუტინი ტყუილად რას მიდგას. ექს პერსონა მჭირდება რებირთისთვის. მაგრამ ის არ მაქვს. ლავაკა სატურნო. ესენი იყვნენ. ეს. რას მიდგავს ეს ნუკლეარ დინოზავრი? მე ცოტა მოდი ესე ზე ჰა სკიბიდითან ავიდეთ და ავიღოთ ფული. ყველაზე მაგრები მაღლა უნდა ავიყვანო, თორემ პარაო. ფეიქი რო შემოვიყვანო, გაჩნდეს ადამიანი არ იქნა. ყველაზე ბევრს მაძლევს ეს 6-7-ი. ეს პარა, ეს ჰაპი ბანანა. ეს რომლები არიან? სავაგარ ამდენს ტოვებს იყო. ძალიან მაგრები სკიბიდებს ავიყვან მაღლა რა, ეს უნდა. არ ჩავიდეთ დაბლა. 400 ტრილიონი მაქვს. ლავაკას რატომ ნამდვილად დასპაუნდა? ნუ ლავაკაი. იმედი და არ იქნება ფეიქი. რათა ძალიან მინდა რომ მჭირდება, მაგრამ თან ლავაკას რატომ? ისნა არ იყო. წავედი. ეხლა რებირთი გავაკეთე. შემდეგი რებირთისთვის ჩიკლეტერა და ჩიკლეტერინა. ყავს. ამებს ავიყვან რატომ მithas? ესე. ანუ და წავედი. ფული ავუკრიფო და გავაკეთო აი ეს რებირთიც, რათა მყავს უკვე ისინი. აქ არ მიდგია, მაგრამ ხელში ჩანთაში მაქვს. სად არის აი ეს ჩიკლეტერინა და ეს სად არის რომელია? არა რომელია? აი ეგერ ესეც აქ. გავაკეთოთ რებირთი. ეხლა გრაიფუნსინ მედუსინი მყავს. აი სად შევინახე ბრეინროტები? ლაგრანდეი მინდა. ლაგრანდეი გარეთ 1000 ტონობით დადის. ბევრი დადის ლაგრანდეი. ლაგრანდეი კვადრილიონი დადის და. ლა გრანდე კომბინატიონესი. მედუსინა მყავს ის ლა გრანდე მინდა. ლა გრანდე კომბინატიონესი. What the fuck is ეს ადამიანია? ბიჭო. უ ეს ეგრევე მივხვდები რომ ნაღდი არ არის. რანაირად ეს წრეზე დატრიალებდა ეს ვინ არის? ეს ლაგრანდეი. ვიცოდი ადამიანი იყო. გაუჩნდა ადამიანი იყო გადაქცეული. ესეც არაა ნაღდი, ისე დადის რომ. ელ ლაგრანდეი. ეს სულ ეჭველი, ვიცი რომ ეს არის ნაღდია. რათა ნაღდი ესე მოწევს რომ ო წრეზე დავტრიალდი. იმედია ნაღდი არის და არ არის ადამიანი. ლაგრანდეი. აგერ მეგობრებო და გავაკეთე ეს რებირთიც. ავიღოთ ეს ჩანთი შევინახოთ. რატო? მე რო შემდეგ რებირთის მიჭირდება ნუკლეარ დინოზავრი და მყავს და ტრალალედონი. ტრალალედონი? მაგასაც ავითრევ. რა უნდა რა? ტრალალედონის აყვანას. ტრალალედონსაც მეგობრებო ავიღებ და ბუშ ის რა ქვია მას 6-7 დასპაუნდა, მაგრამ არ ვიყიდი. კაი, კარგად მეგობრებო, გამოიწერეთ გაჩვენ. დაგემშვიდობებით ამ ვიდეოში და შემდეგ თუ გინდათ კიდევ გადავიღებთ, მაგრამ უეჭველი Minecraft უნდა გადავიღო, რაზეც გინდა გადავიღებ მოდებზე და აპა ნახვამდის ავიდეთ ერთი ძველ არხზე რომელიც გვქონდა ავიდეთ 27 გამომწერზე და ახალ არხზე თუ შემიქმნეს ახალ არხს ავიდეთ 5 გამომწერზე. ნახვამდის!